კარგი გამარჯობა. YouTube-ი მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ჩვენ ახლა ვიმყოფებით თბილისიდან დაახლოებით 50 კილომეტრში. წამოვედით სასროლად. ჩემს მეგობრებთან ერთად, რა თქმა უნდა, საქართველოს პრეცედენტული სროლის ფედერაციასთან ერთად. ბიჭებმა დამპატიჟეს. ძალიან გამიხარდა და დიდი მადლობა მინდა უთხრა თითოეულ მათგანს. თავარი არსი რა არის, ესე იგი, დღევანდელი დღის. გარდა იმისა, რომ ვისვრით და კარგი დღე გვაქვს, იმიტომ ჩემს ყოველთვის კარგი დღე, როცა ვისვრი და ბუნებაში გავდივარ, იმიტომ რომ ენერგიას მატებს მთელი კვირა, აი კარგად ვარ მე სამსახურშიც, ისე და ანუ რაც გიყვარს ეს უნდა აკეთო მოკლედ რა, რა ჰობიც გაქვს. მაგრამ თავარი რა არის, იცით რომ 4 აგვისტოს ბიჭები მიდიან საფრანგეთში, ტარდება მსოფლიო ჩემპიონატი. წარმოიდგინე, პირველად ტარდება მსოფლიო ჩემპიონატი ზუსტ სროლაში და საქართველოსდანაც მიდიან ბიჭები და მე მინდა წარმატება უსროლ თითოეულ მათგანს. და რა ვიცი, თქვენს გვერდით ვარ, რითაც შემიძლია ძმებო, თქვენს გვერდით ვარ. ასე რომ მეგობრებო, გამოიწერეთ ჩემი ახლა ბევრ კარგ ვიდეოს შემოგთავაზებთ და ვისაც შესაძლებლობა გაქვს, არა აქვს მნიშვნელობა რა სფეროში სახალხო რასაც მოღვაწეობთ, არა აქვს მაგათ მნიშვნელობა, მეცენატი ხართ თუ ვინც ხარ მნიშვნელობა არა აქვს, თუ გაქვს საშუალება რომ ამ ბიჭებს დავეხმაროთ, იმიტომ რომ ესენი მიდიან თავისივე ხარჯებით, არანაირი არავინ არ აფინანსებს, არ სახელმწიფო, არაფერი, ჩვენი სახელი უნდა გაიტანონ მსოფლიო ჩემპიონატზე. ამიტომ გვერდში უნდა დაუდგეთ ამ ბიჭებს, ისაც შეგვიძლია ხართ რო გითხათ რომ რა ვიცი, მე გული წდება, იმიტომ რომ სახელმწიფომ ესეთ ადამიანებს ყურადღება უნდა მიაქცონ. თავისი სახსრებით აკეთებენ ყველაფერს, გონგებიდან დაწყებული, ტყვიები დამთავრებული, იარაღით, რა ვიცი, ყველაფრით. მოდი, ბევრი ვარ ვილაპარაკო. გაგაცნობთ თითოეულ მათგანს და ისინი უკეთესად აგიხსნიან რა არის პრეცედენტული სროლა, როდის დაარსა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქ ყველა არ არიან წარმოდგენილი, მეგობრებო, ბევრმა მათგანმა ვერ მოახერხა მოსვლა, მაგრამ ვინც წამოვედით აქ არიან. ანუ სულ როგორც მახსოვს 15 კაცი ისურის, როგორც მახსოვს. მოდი ამაზე ბიჭები უკეთესად გვეტყვიან. ანუ მანქანა სადაც დგას, ეხლა იქ ქვემოთ, იქიდან აქამდე არის რამდენი? 710 მეტრი. 720. უიდეალური სიადგილეა, მთებს შუა ხარ მოქცეული. ანუ უსაფრთხოა სრულიად. ტყვია სადაც გაფრინდება, არც საქონელი დადის აქ, არც ადამიანი. იდეალური ადგილია სასროლო. ამ ვიდეოს მე ოთო დაიწყებენ. სად არის? რა ადგილია? კი. ცოტა ხანი ვერ ვასწავლე და შეიძლება ვისაც დაკვირვებული თვალი აქვს მაინც მიხვდეს. მიხვდეს ხო? კი. ის ლანდშაფტი ისეთი არის და ბევრგან არ არის საქართველოში ეგეთი. კი. ეს და მეოთხე. რა გახთა ბიჭო, ერთი სასროლეთი რო იყო ზღია. აი ხა ხო ხვდები რა შეკარგება დრო, ხა ამის მე ალაგებაში. და წარმოიდგინე ხა მიდიხარ როგორც ამერიკაშია, გამზადებული ყველაფერი, ფულს იხდი. ყუიებიც იქვია და ყველაფერი იქვია. პოლონეთმა ეხა რა 1-2 კვირის წინანდელი ამბავი არის, მასიურად დაიწყო სამოქალაქოების გადამზადება, რეზერვის მომზადება და 380 სასროლით უნდა გავაკეთოთ პოლონეთის ტერიტორიაზე რა გამარტივებული წესი ყველაფერი. ძალიან მაგარია მეერეთო. აი, ჩვენი ძველი ნამაიმუნარ დაშავებული წვიფოეთხი და 300 ხო? კი. 300. მანქანას ხوار გაწევ არ შეგიღებოს. ანუ და მოტრიალები იყოს. პატარა ამ. აა ეს. შუდას სამს აჩვენებს აქედან. შუდას 5 და 5-ის გამოაყოთ 695. მოჩვენე? ან მე ვერ ზომავ რა. არა, ზომავ ალბათ. მაგრამ აი ამაზე 710 მახსოვს იმ დღეს რა. იქ მაქსიმუმი რამდენია? სად? საფრანგეთში. იქ იქნება 1200 მეტრი. მაქსიმუმს. 1200-1300 მეტრი. ჩვენ ვერ ვარჯიშობთ ჯერ მაგაზე, რა ვიცი, სხვა ადგილს თუ ნახავთ, შეიძლება. ისი არის 1200 და 2200. ზემოთ ხარეს ხო? არა, იქ მე რა ვიცი. ძალიან ბევრი ხალხი დადის გუშინ იყავით ხო მაგალითად საღამოს და
მოტოციკლეტი, ცხენოსნები, ბრბოლელები, მორბენლები, მოცურავეები, ყველა იქ და ყველა დარბის მართალი ხა. განსაკუთრებით მოცურავე. ჭი ჭადრაქსას თამაშობენ და ნარცისს მართლა მინახე ის ხოჭი. ხოდა ერთი რა გახთა? ერთი სასროლეთი რომ გამოყონ ამ ხალხისთვის არ შეიძლება, ვისაც უყვარს სროლა, რომ ერთი სასროლეთი არსეობდეს. კილომეტრ ნახევარი. კილომეტრ ნახევარი გვინდა ესეოთო და სიგანეში რამდენი? აი ხო ხედა 50 მეტრი წა. 50 მეტრი ესე და კილომეტრ ნახევარი ეს აი რა პრობლემაა. ერთი სასროლეთი რო იყოს. ჩვენი სახელით უნდა გამოვიდნენ ხალხი საფრანგეთის წარმოინებს ოფლიო ჩემპიონატზე და ერთი ის რა გახთა რა? კორპუსის აშენებას ხო არ გთხოვთ? მარტო მინდორი გვინდა. ეს უფრო პატარა არის, მაგრამ არა უჩანს კაი. ერთი მონაწილე გამეგასროლას აკეთებს. 200. 200. ანუ ესე იგი, რამდენი დღე არ შეჯიბრი? შეჯიბრი არის 4 დღე. 4 დღე და ყოველ დღე 200 აკეთებს? თვითონ თუ მთლიანად ჯამურად. ერთი კაცი ისვრის 2 დღე. ხო. ყოველ შეჯიბრი გრძელდება მთლიანად 4 დღის განმავლობაში და ერთი კაცი ისვრის 2 დღის განმავლობაში, ერთ დღეს ასწყვეს, მეორე დღეს ასწყვეს. სულ არის 20 წალი ის თეიჯი რა. და ჩვენგან რამდენი კაცი მიდიხართ? ჩვენგან მიდიხართ 14. საქართველოსთან ანუ. კი, 14 კაცი მიდიხართ, აქედან 11 მონაწილეა და 3 გუშინ მოწვარი. აგა, დელეგაციის წევრი. დიება. რუსეთი რო არ არის მიხარია. ხოთა ჩვენ ჩვენი დამსახურებაა, ზოგი თავდაბლობის გარეშე რო თქვა, ეგ რუსეთი რო არ არის მაგ შეჯიბზე. აგიმარდოს გვენს, აგასაჯობია მე. ფარდა ქართველი, ანუ თავიდანვე ძალიან მოინდომეთ რო ყოფილიყო, იმიტომ რომ იწევდნენ რა. არა და ისე კარგი მსროლელები ყავს, აი შურს არ უყურებ რა. მაგარი, თან, ანუ აი სახელმწიფოდან ისეთ ხელში წყობა აქვს, რომ აი მართლა შურს რა. ბოლო წლებია განსაკუთრებით ისეთი კანონმდებლობა შეცვალეს და სტელი ეკატერინბურგში სატანკო ის გამოუყვეს, რა ქვია, პოლიგონი. პოლიგონი და იქ ატარებენ შეჯიბრებს და ნუ მოკლედ ბოლო წლის გამოში ძალიან განვითარდნენ რა. კი. ანუ ჩაოში მე ჩეულებრივად კანონი მაგათ არ უარგოდათ, აი ეს კომპონენტები, ამუნიცია, იარა მოწყობილობები, რაღაცები არაფერი არ ქონდა, რაც ქონდათ ისიც ორმაგი ფასი ქონდა და ეხა ძალიან ისე განვითარდნენ რომ არო ვიცი. ეგ ტიპი ვინც არის ერთ-ერთი არ ვახს უყარი მაზურკებს რაღაცე, მეგონი მაგას ისიც აქვს თავის ჩენელი აქვს, თვითონ ადიროს ხოლმე რა. ხო ეგ ხო ტიპია. ხო. ტრაფენა ახოთა თუ ტრაფენა ახოთა ხო რაღაც. ეგ ტიპიც რო სანტრედია შედაბადებული? მართლადო? და ქუთაისში რაღაც ტექნიკური ინსტიტუტი და თუ მართლა. ეგ არ ვიცოდი თუ. ოთო მოდი ხა ცოტა რა მიარაღდეს მითხარი, რითაც აპირებ გამოსვლას სოფლიო ჩემპიონატზე. ავტობიოგრაფიას უკვე. ეს არის შაშხანა, რომელიც ამიწყო ამერიკაში ერთმა კარგმა კაცმა, პენსილვანიაში არის ეგეთი ბენჩრესტ შუთერი, სხვათა შორის დიდების დარბაზის წევრი არის. დეივ ბრუნო. მოკითხო დეივს თუ ნახავს ამ ვიდეოს და თუ გაიგებს. ამ ჩემ გამომწერია კაცო დეივი. ხო და მოკლედ აწყო. ყველაფერი არის სხვადასხვა, ანუ სხვადასხვა წარმოებლის, ასე ვთქვათ. რესივერი, ანუ ექშენი ეგრეთ წოდებული არის. კარტის ქასტომს ეგეთი და აქ ფუნქცია ნახე, ეს პატარა ვინციკი რო არის. ხო. სტრაფუნქციონალი ლულა აქვს რა, ეს ვინტები რო დაუშვა ხელი ძრება ლულა. პირდაპირ ხელი ძრება. შეიძლება შეცვალა სხვა კალიბზე გადაიყვანო მაგალითად რა. მოკლე. ჩიტ შეუცვლი. კი. კი, ჩიტი შეცვლაც არ ჭირდება 300-ს მაგალითად, აკრილოს. აჰა. შასი არის ერთ-ერთი მოწინავე მასტერფის არმსის ალუმინის ნაკეთობა არის, რომელიც ზუბუქია ხო ალბათ? არა, ძალიან ძიმია, ძალიან ძიმე. აი ხა ამას უყურებ 11 კილომ თლიანად. შაშხანა. ანუ იდეაში სტაბილურობა რაც უფრო ძიმია, მით უფრო კარგია. აი ხა რომ მორჩებით ამ ინტერვიუს გაჩვენებ როგორი არის დასტაბილურება, მაგალითად აი ამ ყანყალა თაროდან რა პრობლემებზე როგორი ლაპარაკებოდი. აი ერთ-ერთი პრობლემაც ეს არის ჩვენ სპორტში რა, რომ აი ესე უნდა ისროლო რა ამიტომ. არაფერი დაბეტონებული არ არის.
ხო და რაც უფრო ძიმია და დაბალანსებულია, როგორც სასტენ და თოფები, მაგალითად ხო იცი რომ მიიგდებ არ წინა რომ გაკაჩებს, აქაც ზუსტად იგივე პრინციპია რა, რომ დადებ უნდა იდგეს, რაღაც ბალანსის წერტილი აქ უნდა კონდეს და ნაკლები ჩარევა გიხდება, როცა მიდიხარ იარახთან რა. სავასა რეგულირება თქვა სამოქმედ და recoil pedi როგორ არის? აი უკანა რეზინის ასე ვთქვათ. რაღაცა დონეზე უნდა დააყენო, იმიტომ რომ ზოგი პოზიცია გიწევს ფეხზე დამდგარი, ზოგი ანუ უნივერსალური რაღაც პოზიცია უნდა იპოვო რა, რომ ხო, ანუ არც ერთ შემთხვევაში ისეთი არ არის, რომ რაღაც ერთი კონკრეტული აირჩიო თქვა დაწოლილზე კომფორტულად და მეერე ფეხზე დამდგარზე მოგვა. აგარ აგეკ მაგის დრო შენ გადააწყო. ხო, რა ვიცი, აი ოპტიკაზე და დანარჩენ რაღაცებზე თითქოს აღარ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ილაპარაკა გიგა მაგაზე. ანუ ოპტიკა ყველას ერთნაირი გაქვს. ხო? არა, მე და გიგას გვაქვს ერთნაირი, ოპტიკის ყოლა არის ბაი მამ დოლურებში და ბადეში რა. ლულაზე მინდა რომ ისაუბრო. ლულა არის ბარტლეინის საკმაოდ ისეთი ცნობილი და პოპულარული ლულა არის ამერიკაში. ეს ლულა არის ყველაზე იაფიანი დეტალი აი ამ იარაღში, რასაც უყურებ რა. არა და სახარჯი მასალა არის, ჩვეულებრივი ამბავია, ლულა მოკვდა. ეხა მე სოფლის ჩემპიონად რომ ჩემო უნდა გამოცვალო. და ყველაზე მაგარი რა ვიცი, რო არ ნომრავენ ამერიკაში ლულებს. არა, რა საჭიროა ჩვეულები როგორც გამოიღა, როგორც აი ჩათვა რომ ფუჭი გაისროლე გადააგდება. სახარჯი საბურავებს ნომერია წერია მანქანაზე, არა ხო, რაღაც გატარებს რაღაცა მანძილს და მე გადააგდო ახალი ხიდო და ზუსტად იგივეა და ნეტა ჩვენთან როდის იქნება ანალოგიური. პრინციპში არის ხა ამაზე არც უთხოვიათ ლულას. მოგვეცით ლულების გამოცვის უფლება. აჰა, ოქრო ხარ. ჩააქსოვა. ის არის რა ქვია. მოდი ეხა თუ მე გამოგარცევ კამერაზე, შენ შეხედე პროსტა შრალად ცადე რამოდენიმე დამისდება და გასროლა. გავისროლო? ჯერ შრალად ცადე და მერე ნამდვილად ყვებითაც ცადეთ. ოქრო. დადექი, აა, ოკეი. აი შეეცადე რომ რომელიმე სამიზნე აიღო მიზანში, სამოიღო და სტაბილურო არ გახვიდე იმიდან, რა ქვია, სამიზნე ფილიდან და დაუშვა სასხლეთი. აი რა ვაფშე, აი სულ სხვა. ხო, აი თუ ხედავ სპეციალური რაღაცა. ზუგს გონია რომ შენ გუდავეცი რაც უფრო ესე ჩახოჭუჭებულია და თიხები ეტყობა უფრო მაგარია. ეს გონია ეგრე მართალია, რომ აუ ამას ნახე თითი ჩასადები აქ. ხელთათმანივით უნდა ჩაიცეს. ზუგს სამიჭრილი ხო აი სამ თითასია. სახელა გვარს არ დავასახელებთ ჩვენ საერთო მეგობარი წინ. სამ თითასია ხო ხტები და ის. ხო ხო, მაგარია. თავარი არის ხოლმე რომ აი ოდნავ შეეხო. ოდი ეხა სწორედ დაგაკეთე. რა? არ გავა სწორად? შეიძლება რომ მარტი კუთხე დაიცო. ხო, ეგ ის კუთხე და ცოტა ფეხი გაშალე და ტანით ოდნო დააწიკი რომ აი ეს. კი. აუ რა кай ბადია. აბა სასხლეთი რა? სასხლეთი რამდენია? 100 გრამ, 100 გრამ უნდა უნდა იყოს. ეს რა იცი? ამა შენ ბუზი რო დაერთეს გავანდეს ხო? კარგად რო. მართლა გეუნდეს რა იცი? აი სუპერი გავა. ხო. ხამერო ესე ცარიელზე ურწავ? არაფერი. ეგ ბევრი ცარიელი დაფმა გამოვლილი მაგას. ეგ ზოვში საერთოდ ძველი ის არის მიდგომა რომ რაღაცა ფუჭდება მან და ერთადერთი შეიძლება 22 ლერებზე ფუჭდებოდეს, იმიტომ რომ კუთხეს ურტყავს. მე მგონი რუსულების ამბავია ეგ. არა, იმას კუთხეს ურტყავს და ხდება რკინასთან და მან არაფერი არ ხდება კაცი. გასროლაზე მეტი დატვირთო აქ ეხა ცარიელზე დაშვებას. აუ ძალიან მაგარი. სამიზნიდან გადიხარ თუ არა? როგორ? აი მან შეამჩნევ ცარიელ გასროლაზე, კარგად ესროლეთ თუ ცუდად? რა თქმა უნდა, კი. მოკავედი ხან არ გავედი. არ გასულხარ ხო? ცადოთ გავისროლოთ? გავისროლოთ, მოდი აბა. მოდი მჭიწრო ქცემე ხოლმე. და ვცადოთ. ზერო ამის რამდენზე გასროლებ? ეხა მე გეტყვი, შენ მოდი 330-იანი სამიზნემ დავისრო, დავიღე ფეხა იმას, რა ქვია. ჭიც. არა, ეგ არის 6 მმ დაშერი. აა, ეს ეს უნდა გაჩვენო. მე გრინდმორი მეგონა, რომ მითხარი 6 და 5-ი გრინდმორი. არა, ჩემე 6-იანია.
ეს მეგონი დიდი ხანი არ არის ხო ესაც მოი არა ხო ეს ბენჩრესტერები ზისროდნენ მაგას დიდი ხანი და ეხა ძალიან პოპულარული ამ პიარესშიც რა ზუსტია უფრო ალბათ ხო ძალიან ხერა ხელა იმპულსი პატარა აქვს რა ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ აი ამ თარო და რომ ისვრი 300 რომ მაგალითად ხტება რა და გიჭირს დაინახო შენი მოხვედრის თუ აცილების ადგილი ანუ ძალიან მნიშვნელოვანია როგორც თქვია გიწოდე ნავის ფასი რა არის თქო ის მაგის ფასი არის ჩვენთან არიყიდება ეგა არიყიდება ყველაფერს უნდა თქვენინდეთ ყველაფერი უნდა თქვა რომ გაითვალისწინო რომ უნდა იყოს ყველაფერი ბიჭებისთვის რო იوارჯიშო უნდა გაჩუქონ ეს ადრე თავიდა ესენიც რო საქართველოს სახელი გაგაკი სოფლიო და რაღაცა კაი მოიცადე ესე იგი შენ 320-იანს ვესროლოთ ხო ამას დავაინტერესებს. ამას მცველი არ აქვს საერთოდ, ხო? კი, კი, აი ჩვენ მოდი ეს დავაყენოთ ახლა 1 და 2-ზე. რაც არის 320-იანის შესწორება. პარალაქსს დავაყენოთ ესე და შეეცადე რომ რახან ქარი შეხედე ქარი. ხო, ქარი ხედავ როგორ დგას. კი. ამიტომ ქტყვიას აიღებს მარცხენა მხარეს. ამიტომ შემდეგ დაუჭირო მარჯვენა მხარეს დაახლოებით 3 კლიკი. თუ გინდა მივიცე შესწორება და პირდაპირ ცენტრით ესწორე რა ეს როლე. როგორც გინდა, რავი, თუ გინდა მასევე ესწორე. ხო. შე როგორც გინდა. არის ახლა მაგდენი ხარი რო დაჭირდეს მაგდენი. კი, კი. ზეროს ვიღებ ესე იგი. ჩვეულებია ცენტრით ესწორე. მაგრამ ეგ არაფრისთვის არ გამოდგება სხვის სხვა რამისთვის მარტო ამ სპორტის ამისთვის აბა სადმა წაიღო ეგა 11 კილო არის აი ნახე აი ამ თარაზოს შეხედე გაასწორე და პირველივე სამიზნეს ეს როლე ისე რომ სამიზნეში იყო ის არ მოიძინებ. ხო. აცდა ხო? აცდა, მაგრამ შენ უნდა დაგენახა სადაც და. ზეთა 900-იას და მარცხნივ. ესე იგი არ იყო ჩვენი შესწორება. მოდი დავამატოთ. არის გაკანავებს რა. და მაქინა მომეცა ზედა. ზან დადის, ეხლა უეჭველი გამომაზრობს. კაი, აბა, ეხლა ნახე თუ ეგრე დადის, შეეცადე რომ შეხვალ თუ არა სამიზნეში სწრაფად გამოკრა. ეგარი, ეგარი, ზუსტად ეგ გავაკეთე ეხლა, შევედი და ვესრო. აჰა. აუ რა კამფეტია. ესე მოდი ოთხშენ არ ჭირდება. ხო, რა ვიცი, აი ძრო ჩამოვალ, მე შეიძლება გადავალო. ან მაგარი რამე. 1700 რო ესროლ პროსტა მაინტერესებს რა. დაწოლილი ესროლე. დაწოლილი უფრო მარტივია და ესე მირჩევნია. ეს ძალიან რთულია რა. ესე არ მისვია. იყოს და ვის. ეხლა შესწორება დაჭირდება თო? კი. მოიცადე მაშინ ბიპოდი გაუკეთოთ. ან და დაწოლილი მორი. ასე 20 და უნდა დავწვით. ორი აქ შანსი არა მაქვს თო. ქარია თან თამაშობს. აი მეგობრებო, ყველაფერი თითოეული ნიუანსი არის გასაცოცხლებელი რა. აგიტომ ხე ამას ისწვის. ყოლი. თავისუფალი ადგილი არ არის. აგიტომებენ რა ეს ყველაფერს. დასტრებაზეა ხო ყველაფერი.
ეგ რეებია თო ატლასია თუ რომელია ატლასია ხო ეს ჩვენ ამ გუბერნატორმა მათხოვა დროებით ძალიან მაგარია რა ხო და ეგ არის რა მათხო სოფლიოზე რო კაცი მიდის ეხ ფეხბურთში რო მიდიან ბურცა ბუცებს რო გათხოვებენ და ახლობით ეგ არის რა ამიტომ მეგობრებო ამ ბიჭებს უნდა დახმარება და გოჩიდგომ იმიტომ რომ ჩვენი სახელით გამოდიან იქ ვისაც ვითი შეგვიძლია მოდი ახლა შევიყვანოთ 700 ანის შესწორება. ეს უნდა მოხდეს. და ალბათ 1 მილი გვეყოფა გვერდზე რა. შენთან შეამჩნევ თუ არ ეყო მე დავამატოთ. ისევ ზეროს ვიღებ ხო რა თქმა უნდა, ცენტრს. ხო, ნოლი ცენტრი ჩვეულებრივად ეს რომ. აი, ბიპოდი თვითონ შენთან მოირგე, იმიტომ რომ მას მე ვერ ხედავ გრადუსს და რაღაცებს. სიმაღლე არ ყოფნის? სიმაღლე არ ყოფნის ხომ დავწი. აი უკანა ბალიში ნახე რა გააკეთე სიმაღლეზე დააყენე. აი ეგრე. ამას ვაპირებ ეხა. ხო. თუ ზედმეტი არის შეიძლება იქ ჭრილი აქვს და ისე გააკეთო. ანა ერთსადი აი. ამის დრო გექნება მე იქო თო ამდენი ჩარჩი. ხო, ეგ ყველაფერი უნდა ქონდეს დამუშავებული. სად რა უნდა ქონდეს? წარმოიდგინეთ, აი ეს ხო დროზეა. კი. მე დავამატებიე ფიქო თო. ანამეტანი. აი ხტები მეგორებო, რამდენი მოძრაობა დამჭირდა რომ გამესწორებია, წარმოიდგინე. იქ დროზე ხო არ, ეგ ხო ფაქტიურად დრო იგებს იქ ხო? საშუალოდ 10 წამი ერთი გასროლა რა. ისეგი მე წარცახში ვარ რა უკვე. ხო, ოღონდ აქ ეს თუ ერთი პოზიცია, მეორე პოზიცია შეიძლება იყოს აი მანქანასთან, ან სამკაცაც იქ. ხო. შევა ეს უკვე. ხო გითხარი საინტერესო არ არის თქო დაწოლილი სროლა. აუ რა მაგარი. მე უნდა მომწამლა რა. 1 მილი. შენ რამდენს უწევ? 5. აი ეგ არის უპირატესობა მაკალიბრის, ხედავ? ეხა იმას ჭირდება 15 წკაპი, ასე ვთქვათ რა. 700 მეტრზე არის რამდენი? შვიდი, ესე იგი 70 სანტიმეტრი ჭირდება მე გაწევა. ხო. გიგას ჭირდება სადღაც მეტრი. ნახოთ, 1.5. 105 სანტიმეტრი. იარაღი არის სტიკა. T3X-ი, TAK-A1 ტაქტიკური მოდელი. აი მაგარი, არაფერი ვარ ჭირდება რა, ყველაფერი მზადაა. ხუთიდან ამოიღე და უყენე ოპტიკა. აჰა. ჩადევაზნა და ისროლე. ერთ-ერთი ყველაზე გამომდგარი მოდელია. როგორც ხარხნული კომპლექტაციით, ასევე ლულა რამდენი აქვს? 24-იანი აქვს ამას თუ მოკლეა უფრო? ჩემ მოდელს აქვს 20-იანი ლულა, 51 სანტიმეტრი. ეს ავიღე თავიდან, ეს შაშხანა რო ვიყიდე, ავიღე უფრო კომპაქტურობისთვის და მობიკურობისთვის. ზუსტი სროლის სპორტისტვის უფრო არა. ადვილად ჩატარებელი, პლუს აი ეს კეცება. კიდევ უფრო მოკლე ხდება კომპაქტური. ძალიან მაგარია. შედარებით მსუბუქი, მაგრამ შემდეგ როდესაც უკვე ამ სპორტით დაინტერესდა ჩავერთე, ვიხდი რომ 20 ინჩიანი ლულა მოკლეა და ბალანსი აქვს უფრო უკან, უფრო რთულია. ჭირდება დამატება სიმძიმე. ეგ უნდა მეკითხე ახლა ზუსტად. კი, ეს არის ქარხნული სიმძიმეები, რომელიც მაგრდება და ამძიმებს იარაღს, უკეთებს ბალანს წინ, რადგან როდესაც მჭიდი უკეთია, წესით ბალანსი უნდა იყოს საერთა, ყვარდება. ყვარდება. ამიტომ ცოტა უნდა მიშველება, ცოტა უნდა რომ დაბალანსება და მორგება. 24 ინჩიანი იგივე მოდელი სულა
უფრო გამომდგარია ჩვენი სპორტისთვის, რადგან ბალანსი შედარებით შუაში აქვს და უფრო კარგია. თუმცა თეორიულად 20 ინჩიანი გულა უფრო ზუსტია, რადგან ხევები და ვიბრაციები ნაკლები აქვს. ასევე სიჩქარეც ნაკლებია. ოპტიკასაც შეეხება, შასი და ოპტიკა. კი, შასიზე ვიტყვი, შასი ძალიან კარგია, იმ ფრივ არის ძალიან მყარი ქართულ შასიებში. ფაქტიურად არაფრის შეცვლა აღარ ჭირდება. პირდაპირ როგორც ვთქვით, 5-დან ამოიღებ და მუშაობს. პლუს საკეცი კონდახი, პლუს ერთი დიდი პლუსი აქვს, რომ 1.15-ის ნებისმიერი კონდახი გება, ეცვლება, ასევე 1.15-ის ეგრეთ წოდებული ბაცთოკი, ანუ კონდახი ბაფერ ტუბზე გება, იგივე რეზბა და ასევე მცირე კასტომიზაცია შეიძლება მარტივად ქარხნული ხელმისაწვდომი კომპონენტებით. ოპტიკა? ოპტიკას რაც შეეხება, ოპტიკა არის Vortex Viper PST Gen 2 5-დან 25 50 mm 30 mm-იანი მილით. ოპტიკა ფასი ხარისხიდან გამომდინარე საკმაოდ კარგია. ერთ-ერთი კარგი ხარისხიანი შუშა აქვს თავის ფასში. ეს ღირს და ახლობებით ეხლა მე მგონი ეს ის გაზრდა, მე რო ვიკინე მაშინ ღირდა დაახლოებით 1000-1100 დოლარი. ალბათ 3200 ლარი მოს გადახდილი თავის ზოზე თუ არ ცდები. ეხლა მე მგონი ავიდა 4000 ლარამდე კურსიდანაც და 90-ში გამომდინარე. ნუ Vortex-ი გათქმულია თავის სამუდამო VIP გარანტიით. ჩემი ბრალეულობითაც ახლა რომ ეს ავიღოთ და დავაზიანოთ, გაუგზავნით და შეგვიძლია. შეგიძლია ხარ. ეგ აქ მაგარი. არანაირი პრობლემა არ ყოფილა. პლუს ეს კონკრეტული მოდელის გატესტილია, ძალიან გამძლეა. არაერთხელ მოყოლია წვიმაშიც, თოვლშიც. ბადერა აქვს ამას. ბადენეტა გამოჩნდება შიგნით. ნახოთ, შეიძლება გამოჩნდეს. ბადი აქვს საკმაოდ კარგი EBR-7C, ეგრეთ წოდებული Vortex-ის. პირველი ფოკალური სიბრტყე, რაც ნიშნავს, რომ ზუმის გადებასთან ერთად ბადეც დიდება და დანაყოფები სწორია და ემთხვევა. შესაბამისად, აქვს Vortex ასევე ძვირიანი მოდელებიც, Razor-ი, ახალი Razor Gen 3-იც გამოუშვეს 6-დან 36-მდე. ძალიან კარგი ოპტიკა აქვს. ბიუჯეტური ეს ფათაშორს და ესეთი არა. კი, ადის და ეს აი ფასი ხარისხით ასე ვთქვათ bank for the buck, როგორც სიტყვიან. არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი ვარიანტი. ყველანაირ სცენაში სანადიროთ ზუსტის როლისთვის უბრალოდ გასართობად იცი რომ არ დაგაღალატებს და სანდო. ძალიან მიხარია. ეს აქტიურად ხარ. რამის თქმა თუ გინდა შეგიძლია დაამატო ჩამეგვარო. დიდება უკრაინაზე. ოქრო ხარ. სვალი, მე ვასება რომ გიტყავს რა, სვალი. ეს არის 400, ხო? წეღალი იყო 323. ეხა ჩვენ გადამოწმებას ვაკეთებთ ტრაექტორიის, თუ ყველაფერი ზუსტად გვიზის. თუ ზუსტად გვიზის, უკვე გადავალთ და ვივარჯიშებთ უკვე დინამიკაში, რა. 4 და 4 გვინდა და თავარი რა არის ახლა ამ სპორტში? რა უნდა გაითვალისწინოს, ნუ დამწყებმა, მაგალითად. დამწყებ ზოგადად ამ სპორტში. ნუ ფული რა უნდა ქონდეს, ეგ ფაქტია. ეხლა დღესდღეობით კარგი ის არის, რომ დამწყებს აქვს საშუალება, ვიღაცას ამიგვიდეს, იკითხოს, ეს როგორ უნდა ვქნა, ის როგორ უნდა ვქნა, საიდან უნდა დავიწყო, როგორ დავიწყო, რა აქსესუარები ვიყიდო და ასე შემდეგ. ჩვენ როცა ვიწყებდით, მაშინ ამის საშუალება არისო.
იმიტომ რომ არ ვიცი ალბათ 1-2 კაცი ისრო და ისი თავისთვის გადა. ეგ რამდენი წელი წინ იყო? ეს არის დაახლოებით ჩვენ დავიწყეთ 2010 წელს, 2009-2010 წლიდან. ყველაფერი გამოვცადეთ ჩვენ თავზე, ყველა ეს აქსესუარები, ყველა ასე თქვა დამხმარე საშუალებები, რაც იარაღს ირდება, სულ ყველაფრით გვიწევდა, გამოწერა, ჩამოტანა, გამოყენება, ნახვა რო არ გააბა ეს ხوار ჯობია ახალი ვიყიდოთ, მაგრამ ეს მეორე ხარისხოვანია, თავარი არის ცოდნა. ყველა იარაღის ყველა კომპონენტი ცალსაკი არის მეცნიერება. მაგალითად ოპტიკა, ცალკე მეცნიერებაა საერთოდ. ცალკე მეცნიერება არის ვაზნა თავისი ყველა კომპონენტით. დენტით, თავაკით და ასე შემდეგ. და ეს უნდა მივიღეთ ჩვენით. ინტერნეტიდან, წიგნებიდან ერთმანეთს უზიარებდით. მაგრამ დღეს უკვე ეს ცოდნა არსებობს რა და ჩვენ ძალიან გვინდა რომ ეს ასე ვთქვათ ეს სოციუმი გაფართოვდეს, ჩვენ პირიქით ძათა ვართ რომ ეს ცოდნა გადავცეთ, ჩვენ ახლა ვიწებთ მოკლე ვიდეოები ჩაწერა, სადაც იქნება მოკლე ახსნები, ხო, რომ მარტივად გასაგები, იმიტომ რომ და ამ ცოდნის დაჯამება იქნება, შეჯამებები იქნება, რომ მარტივად გაიგოს მაყურებელმა და დაწყიმოს როლმა, იმიტომ რომ თვითონ იმდენად დიდი და ასე თქვა დაუსრულებელი თემა არის რა, იმიტომ რომ სულ ვითარდება როგორც ეს სპორტი, ისევე იარაღის წარმოებლები ძალიან წინ წავიდნენ თვითონ მასალების მხრივ, ტექნოლოგიები ვითარდება და ამას თუ გაყოლა უნდა, ამას თუ არ გაყვები ყოველთვის ჩამორჩები და ისეთ სროლელი ვერიკები როგორც მაგალითად დასავლეთში იქნება რა და სხვა ქვეყნებში. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ რომ ამ ასე ვთქვათ ფერხულს ავყვეთ, მაგრამ ჩვენ ძალიან მოწადინებულები ვართ რომ ეს ცოდნა გაუზიაროთ მომავალ თაობასაც, ახალ დამწყებებსაც, იმიტომ რომ რას მეტი სროლელი იქნება ქვეყანაში, მე ესე ვფიქრობ, ჩემი სუბიექტური აზრია, მით უფრო დაცულიც იქნება ქვეყანა, მით უფრო შიგნითაც უფრო მოწესრიგებული იქნება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მარტივი არა, ეხლა იმ დღეს უყურებდი რაღაც ცნობილი ყაჩაღი არის 20 წელი იმაში იჯა რა ქვია ციხეში ამერიკელი და ის იძახდა რა ორი სახლი რო იყო, ერთში რო ვიცოდით რო გოგო იყო პატარაო და მეორეში შეიარაღებული ტიპიო საყაჩაღოც შევდიოდი სადაც პატარა გოგო იყო რა და იგივეა ესეც როცა იცი რო სხვასაც იარაღი აქვს და სხვასაც შეუულია რომ პასუხი გაქვს შენ არაზოს არ მოგინდება იმას რა რაღაც არც კონფლიქტში შესვლა და არც ის ამიტომ იმედია რომელიმე მთავრობა გამოიერებს ყურიდან ბამბას რავი შეიარაღებული სწორად აღზდილი ბავშვობიდან რომ პირველ რიგში უსაფრთხოება მეორე რიგში რომ რა დროს უნდა გამოიყენოს, რა შემთხვევაში უნდა გამოიყენოს, ეს პირიქით აყალიბებს მართლა აი თითიც საჩვენებელ კანონმორჩენ მოქალაქედ. ეს სოციუმი ჩვენ ვინც ვართ? მე არ ვიცი, თავს დავდეთ რომ 100-დან ხოლმე შეიძლება ვერ თქვა, არ ვიცი, მაგრამ ყველა იქნება, მაგრამ ყველა არის კანონმორჩენი რა. და ამის მომხრე და ამის მოწინავე ადგილას არიან ამ და პატრიოტები არიან ყველა რაც თავად. სულისკეთება დიდია, ენთუზიაზმია და ბუნებრივად იარაღთან ურთიერთობას მოაქვს ეს თავ სულ არ გქონდეს განსასამშობლოს. იარაღი ისეთი რამეა, რომ აი მოაქვს ეს თავისით რომ მოყვება. თან ქართველებს ეხა ამის სწავლა არავის არ უნდა, გენეტიკურად გქონ შესაძლებელია ჩვენთან იარაღი. ჩვენ ყოველთვის მე იარაღები ვიყავთ. უბრალოდ მე ბოლოს 200 მაწერმა რაც ხა ის კარგად ვი. პირველი რაც გააკეთეს გაქვა იარაღის რა. და ძალიან სამწუხარო, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მაგარი ხელოსნები ყავთ და უნიკალურ თოფებს აკეთებდნენ, ხარჯებს აკეთებდნენ და ეს სულ კერძო კოლექციებშია დატაცებული და დაახლოებით ვიცით რომ ამ ქვეყანაშიც არის დიდითადაც კერძო კოლექციებში. სამწუხარო, იმიტომ რომ მე ბევრ მუზეუმში ვარ სოფლიოში და ამყოფი და არის დაღესტნური კუთხეები, არის ჩრდილოკავკასიური კუთხეები, არსაც საქართველოს კუთხე არ მინახავს, არც საფრანგეთში, არც ამერიკაში, არცად, იმიტომ რომ იმდენად დახვეწილი ლამუშევრებია რომ თითქმის ყველა კერძო კოლექციაში. ამიტომ უნდა ეს გაწყვეტილი ამბავი უნდა აღვადგინოთ, ვასწავლოთ ჩვენ შვილებს იარაღთან მოქცევა, იარაღის კულტურა, უნდა ამავე სკოლებს ჩვენ ბავშვობაში გახსოვს რომ იყო ეს სამხედროს გაკვეთილი. ეს აუცილებელია რა, როგორც მე მაგალითად მომხრევა რომ აღდგეს რა ისევ რა. აუცილებლად უნდა იყოს რა. რა თქმა უნდა. ყველა ადამიანს აქვს უფლება რომ თავი დაიცვას. კი. ვერალაირი პოლიცია და ის გვერდში ხوار გამოკვება ხუთი პოლიციელი ხო სულ შენ გვერდში ვერ იყოფა. არავისგან არ არის დაზღვევა. მით უმეტეს ისეთ სამყაროში როგორიც დაუცხრა სამყაროში როგორიც დღესა. 100%-იანი ხა. 100%. წარმადგენები შენ. მეური კი არ ილაპარაკე, სწორად ილაპარაკე და მართალი ილაპარაკე. ყოველთვის ამობხო, აი მე არ არსებობ ჩემი ვიდეო სადაც არ ვამბობდი ხოლმე ამაზე სულ
ზოგი ამას ბიჭო რა იყო რა გინდა სვამი არა იმიტომ რომ ერთხელ სამუდამოდ ჩამოყალიბდნენ საზოგადოებას მთავრობაც პოლიტიკოსებია თუ რა კანონი მიიღონ წესიერი და ეგარი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეხა ჩვენ ყველაზე ძალიან რაც გვიშლის ხეს ეს არის კანონი უბრალოდ მარტივ კანონებზე ვიძახით ჩვენ არ ვიძახით რომ ხვალვე აბა ყველამ ჩამოვიგიდო და ავტომატებით ვიარო რა ჩვენ ვიძახით რომ უნდა იყოს სასროლეთები რაც მოაწესრიგებს პირველ რიგში აი ესე ბუნებაში გასული ხალხი აქით ისმის ოგი იქით ისმის ეს მოაწესრიგებს ამას კულტურასაც აწესრიგებს ოჯახების წავა ხალხი შვილებთან ერთად იქასავლეს როგორ მშვიდა იცი აი ამერიკაში უყურებდი ხოლმე რა თქმა უნდა მაღაზია შეხვდე ბაბუა და შუმავონ ხოლმე ამას ბაბუა შვილიშვილებდეთ ჩვენთან სახლის უკან ტირი მაქოთ და ჩვეულო დაიღო იარაღები ჩააწყო ტყვია წამალ რაღაც და აინო და რა არის იცი კიდე ხოლმე ამ გაწვრთილი ამერიკას ყავს თვითონვე იწუთნის ადამიანები თავს ანუ არ მარტო ამას ოქს გონია რომ ამერიკაში მე ავსტრიაში იგივე ხო ავსტრიაში არ ვიცი ძალიან მაღალი კულტურა არის იარაღის მიმართ იქაც აი ესე ოჯახები სამფრანგული არ არის ცნობილი შვეიცარიაში თითიც საჩვენებელი რო არის და ცენტრალს რო იწება ევროპის ცენტრალს რო იწება სასროლეთი არის ავტობანზე ისვრის ავტობანზე გადადის გადადისია ხო ავთავდა რა ყველა არის რეზერვისტი არის და ყველა თავისი არ აღია შეიძლება თან სახელმწიფო რამხელა ფულს ზოგავს ამაში რა თქმა უნდა რა თქმა უნდა მე ვიცი აი ეს მაინტერესებს ხე ხეზე რა გიკეთე ჩემო მეგობარო ეს არის Garmin-ის ნავიგატორი ბალისტიკური კალკულატორით Applied Ballistics კალკულატორი აქვს ეხლა აქ სხვადასხვა დისტანციები მაქვს შეყვანილი. ანუ რა დისტანციებიც არის გონგები მაგალითად? ჩვენი დისტანციები 333, 450, 550 და 700. თვითონ ითვლის წნევას, ტემპერატურას, ქარი უნდა შეიყვანო დამატებით მხოლოდ. გეუბნება რამდენი ამაღლება უნდა მისცე და 0 ქარზე და ანუ თქვია მითითებული გაქვს რომ 308 შეია ბალისტიკური კოეფიციენტი ყველაფერი მითითებული აქვს. მაგრამ რა მარტივია რა? კი, იქ ხეკა ხელზე სროლის დროს უცბად შეიძლება დაიხედო, შეიყვანო შესწორება. ფურცლებიც რო დადიან, ანუ ეს არის შეცვლა მაგ ფურცლებს ისე იგი რა. ზუსტად. ძალიან მაგარი წარმატებები შეიძლება იმ მეგობარო. მადლობა, გაიხარე. მოხდა. ეს შაშხანები ხა შენ რაც ნახე რა, ძალიან ისეთი მაღალი დონის შაშხანებია, რომელსაც შეუძლია ძალიან ზუსტად სროლა. კი. კალიბრიდან გამომდინარე, ნუ იმ მაქსიმუმის გაკეთება შეუძლია, რასაც გვაძლევს კალიბრის საშუალებას რა. ამიტომ დაწოლილი სროლა არის მაგარი მოსაბეზრებელი და არასაინტერესო. აი თუ გინდა მე გასროლინებ რამოდენიმეს და მიხვდები რომ აი 2 წელს გაისვრი, 3 წელს გაისვრი და მიხვდები აი ყველა რამდენსაც გაისვრი, იმდენი იქ მოხდება რა, სადაც ესვრი. და არ არის საინტერესო რა ესე სროლა და ეს PRS-ი ეგეთი ტიპი იყო ამერიკაში, შენონ კი თუ არ ვწდები, თუ კი ყოფილი სამხედრო ასე ვინც მოიგონა როგორ დაიწყო ამ აი ესეთი რაღაცა დინამიური არასტაბილური პოზიციებიდან შეჯიბრების ჩატარება რა ალბათ ისე ბრძოლიდან აღებული გამოცდილებიდან გამომდინარე და სად არის იმ საშუალება რომ სწორზე დაწოლილზე ხო ჩაწვე სადღაც და შენ წინ მის გამოილის ეს როლი მათ სად არის ზეზურკში კონდეს და არ არის არასებობს რა თქო ქარი არ კონდეს და ასე ხო და ბოლო 10 წელია ვითარდება ელვისის რაფით რა მთელ სოფლიოში ანუ აი კარგად ცნობილი ბენჩრესტი, კარგად ცნობილი F კლასი, ნუ ისინი უფრო აკადემიური კლასიკური სახეობებია სროლის და უფრო დინჯი. შენახული გვაქვს ეგ 60 წლის რო გავხდებით, მე შეიძლება ეგ სამ სირბილი რო აღარ შეგვეძლო. აი 60 რო გავხდე, მე ამ ვიდეოს აყურებდი. ხო და ბევრად უფრო პოპულარულია ეხა დღეს ამერიკაში ესა რა. ნუ ბენჩრესტი ხო, კი, მესმის. ანუ ძალიან ბევრი ხალხია ჩართული თითოეულ შტატში 3-4 შეჯიბრი ტარდება კვირაში. კი. და ამ ტიპებს ვინც ეხა ჩვენ იქ უნდა მოვიდნენ და ჩვენ უნდა მოვგოთ. ესენი ისურიან სახლის უკან ყველაზე მაგარი სახლის უკან როტირებია, კი, რა, სახლის აი ესეთი ტერიტორიები ეზოებით იმას და ისურიან და ჩვენ ეხა კი ნახევარ 50 კილომეტრი გამოვედით ქალაქიდან. კი. რაცა დავალაგეთ გონგები, მე უნდა ავალაგო და ასე. მოკლედ დიდი უპილატესობა აქვს მაგათ იმათ ჩვენთან შედარებით რა. კი. თუმცა მე მაინც იმედი მაქვს რომ რაღაცას ვიზა. ხო და მოკლედ იმას გავაგზავნე სპორტზე. მოკლედ ეს სპორტი არის რა, ნახე, გაქვს პრობლემა. თან ბევრი პრობლემა გაქვს. რო პირველი პრობლემა არის სამიზნე პატარა არის. მეორე პრობლემა არის რომ აი ყველაფერი ყანყალებს და ლაყლაყებს რაზეც შეიძლება რომ დააყდნო იარაღი ან არა მოუხერხებელი არ ლაყლაყებს მაგრამ შენ თვითონ ხარ მოუხერხებელი და სახურავზე წევხარ ან თავდახრილი წევხარ რაღაცნაირად ისე წევხარ რომ ან იყევა მთლიანად ჯაჭვებზე დაგიდებული ნახე ნავიდან ისვლი კი ხო და
თავანი მუღამი რა არის ამ სპორტში? გაქ პრობლემა, თუ პრობლემების ერთობლიობა და უნდა მოაგვარო ყველა. თუ მოაგვარებ, გაქ შედეგიანი გასროლა. თუ ვერ მოაგვარებ, არ გაქ შედეგიანი გასროლა. ამიტომ არის სამუშაო ბევრი რამეზე, ბევრი მიმართულებით. სამიზნეებზე, აა დაიმახსოვრო რომ უნდა სხვადასხვა სამიზნეები გაქო. თითოეულ სტეიჯზე არის, როგორ იცი, იქნება სულ 20 სტეიჯი, სოფლიო ჩემპიონატიც ამ პრინციპით ჩატარდება და ყველა ამერიკული მატჩიც ამ პრინციპით ტარდება. არის 20 სტეიჯი, ეგრეთ წოდებული, არ ვიცი, ეტაპი ქართულად. ეტაპი, ეტაპი. სავარჯიშო. ხო. თითოზე ისრი 8-დან 10-12 წუთამდე. და რთულდება ეს ლეველები, რაც უფრო მიდის. უნდა შეასრულო, ზოგი არის ძალიან სტანდარტიზებული, რომ ყველა მატჩი უნდა იყოს 1-2 სტეიჯი ეგეთი. აი თუ გინდა მე მივიდე და ბარიკადს გაჩვენებ რა. ხო. არის რაღაცა დრო მოცემული, მაგალითად 90 წამი, უნდა გააკეთო 8 გასროლა. ხო. და თითო შედეგიანი გასროლა არის 1 ქულა, არა შედეგიანი გასროლა არის 0 ქულა. თუ აგერია ექსამიზნეები, საერთოდ შეიძლება მინუსებში წახვიდე რა. აჰა. არასწორად თუ ესროლა. რაღაცები არის სტანდარტიზებული, დანარჩენი სავარჯიშოები არის მატჩის დაირექტ, ანუ ვინც არის დამრგეგმი ამ შეჯიბრის, იმის ფანტაზია სანამდე გაიშლება, იმაზე დამოკიდებული და რა უფრო როგორ უფრო გაურთულებს ცხოვრებას მსროლელებს რა. ნებისმიერ ამას შეიძლება მოიგონოს რა. ანუ სან რაღაც სიურპრიზები შეიძლება იყოს საერთაშორისო ფედერაციის წესებით არის კრძალება ეგეთი რამე. ანუ არის რაღაც სტანდარტიზებული 4 თუ 5 სავარჯი, რომელიდანაც ერთ-ერთი მაინც უნდა იყოს თითოეულ შეჯიბრზე აუცილებლად და ეს სავარჯიშო წყვიტავს თანაბარქულიანი ადამიანების შემთხვევაში ვინ იქნება უპირატესი რა. ანუ time დროის ფაქტორი მოდის შემოდის იმაში რა, ხედულობაში რა, მაგ შემთხვევაში. ანუ პრობლემები რა არის? სამიზნე პატარა გვაქვს. სასროლი პოზიცია არ არის მდგრადი ან მოუხერხებელია. მაგალითად თუ 12 ტყვია გაგდან მჭიდი რუია 8 ტყვიანი გაგ შეცვლა გიწევს, ან შეიძლება საერთოდ ტყვიების სხვაგან დაგილა გონდა, შემდა ირბინო ამ ტყვიების მოსატანად. გარწმუნებული ვარ იქნება ეგ. არის სამიზნეების გადატანა, გადმოტანა და შემდა დაიმახსოვრო თანმიმდევრობა და თან გასროლების რაოდენობაც არ უნდა შეგეშალოს. კარი ყველაზე ცნობილი პრობლემაა ყველა მსროლელისთვის. ხო, რა ვიცი, ძირითადად ეგ პრობლემებია რა და კიდე რაღაც პრობლემებიც არის პრილმანი, რომელიც ანუ ეს ყველაფერი უნდა გაისისხორცო რა, რაღაცები უნდა აკეთო. და წარმოიდგინე რამდენი ვარდიში ჭირდება ამას ყველაფერს. რაღაცები უნდა აკეთო ისე, რომ არ ფიქრობდე. მაგალითად, რომ მიხვედი, რომ იცი რომ 1.30-იანი თაროდან და ისროლო, არ უნდა იქ არ უნდა დაიწყო ფიქრი, როგორ უნდა მიუდგენო 1.30 სანტიმეტრიან თაროს რა. და უკვე უნდა დაუშავებული ქონდეს ეგა 1.20-იანზე ცალკე 90-იანზე. ბალიჩების გამოყენებას საშუალებას მოგცემენ ალბათ, ხო? კი, არის ზოგიერთი სტეიჯი, რომელზეც შეზღუდულია რაღაცა მოწყობილობები, მაგალითად სამფეხა, ტრიპოდი. ზოგზე არ არის შეზღუდული. ბალიშები ძირითადად ყველგან დაშვებულია, უბრალოდ შეიძლება მოგთხოვონ რომ კონკრეტულ სტეიჯის დროს თან კონდეს სულ და არ დააგდო მაგალითად რომელიც ან იარაღზე მიკრული კონდეს. ან იარაღზე მიკრული კონდეს. სოშკები ეგრეთ წოდებული როგორ არის? ეს თავისუფალია, open კატეგორიაში ბევრი თავისუფლება გაქვს რა, შესაძაც გამოდივარ ამ შემთხვევაში. ჩვენები open კატეგორიაში ბევრი გამოდის? ორი კაც მე და ზურა დოლენჯაშვილი. აა, შემდეგ ზურა გამოდის. გვაქვს 6 მეტრიანი შაშხანები. ხო. ძალიან მაგარი. თავი წარმატებას გისურვებოთო, შენ და საქართველოს ნაკრებს და რა ვიცი, გულშემატკივრობთ ჩემი მთელი გამომწერები, რა ვიცი, ხო იცი? ვიცით სროლა უყარს ყველა მყავს იქ და რა ვიცი წარმატებებს გისურვებ და რა ვიცი მოკითხო შენს გამომწერებს და გენაცვალე ასე რომ გამოიწერეთ მეგობრებო ჩემი არხი და ბევრ საინტერესო ვიდეოს შემოგთავაზებ წარმატება საქართველოს წარმატება ოთოს ბიჭებს ყველა რა და რა უგულშემატკივროთ ყველა ერთად და რა არიცი ესეთი რაღაცა როცა არის აუცილებელი ამ ბიჭებისთვის ხელშეწყობა ვისაც ეს გეხებათ მეგობრებო რა ვიცი მე გთხოვთ, რავი, მეტი რა ვთქვი მე, აი ყველანაირად მინდა რომ ამ ბიჭებს გვერდში დავთვისაც გეხებათ, ვისაც სურვილი გექნება. რამოდენიმე დღის წინ ჩვენმა ერთ-ერთმა მეგობარმა დადო პოსტი ამ ფედერაციის გვერდზე რა, რომ აი დონაცი ძალიან აქტუალურია, ახლაც იყენებ რავი YouTube-ზე და არა მარტო ყველა იყენებს ხოლმე, იმიტომ რომ სხვანაირად საქმე არის, ეხლა რასაც ხედავთ ეს ყველაფერი სულ ჩვენი ფულით არის გაკეთებული რა. ხო და მადლობა მინდა იმ ხალხს უთხრა, ვინც გაიღო ცოტა ოდენი თუ ბევრი ოდენი წვლილი იმ ამბავში რომ ფინანსურად რაღაცა შეგვეხიდა თუ კიდე ვინმე სურვილი ექნება არც მაგაზე არც მოკლედ გამოიწერეთ მეგობრებო ჩემი არხი და ბევრ საინტერესო ვიდეო შემოგთავაზებ და გამარჯობა ბიჭებს აბადროებით კარგად